დღესხვა თემები საქართველოს აზერბაიჯანის საზღვარზე მდებარე სოფელი ერისიმედი სადაც აჭარელი ეკომიგრანტები ცხოვრობენ მოსახლეობის განიცლება გაუსაცლისი პირობების გამო აჭარლები დამეტყრელ სამშობლოს უბრუნდებიან საზღვარზე მდებარე სოფლის უმთავრესი პრობლემა საცხოვრებლების დაკანონება სოფლის ერთი ნაწილი სადაო ტერიტორიაზე არის რამოც ადგილობრივებს საკუთრების დაკანონებაზე უარსეუბნებიან სოფელი ერისიმედი ოფიციალურად სიღნაღის რაიონის შემადგენლობაში შედის და საქართველოს იურისდიქციაშია. თუმცა საზღვაო პოლიციის საგუშაგო სოფლის შუაგულში, სადაო ტერიტორიაზეა განთავსებული. სადაო ტერიტორიების გამო სოფლის ერთი ნაწილი საკუთრების დაკანონებას ამდრომდე ვერ ახერხებს. ჩვენი საზღვარი იყო ჩაკეტილი, რომ იქით არ გადასულიყვნენ. გადავიდნენ, მაგრამ რო გადავიდა ეს 18 წლის ბიჭი ესროლეს და მოკლეს გაუფრთხილებლად. ხალი არ გვაქვს და უწყლობით აი ამ დღურეებზე იმ გაუბედურებულს გამოდის და ჯერ ერთი ამ პატატინა ბავშვებისთვის არის ყველაზე ცუდი. სოფელშიც საჭარის მაღალმთიანი რეგიონიდან ჩამოსახლებული ეკომიგრანტები ცხოვრობენ არ არის მაღაზია, აფთიაქი. დაზიანებულია სოფლის ცენტრალური გზა. სოფელში არც მუნიციპალური ტრანსპორტი დადის და არც პენსიები მიაქვთ. დაბინძურებულია სასმელი წყალი. ერისიმეჩი მოსახლეობა თავს მესაქონლეობით ირჩევს. ხშირა საქონელი სადაო ტერიტორიაზე გადადის და უყვალოდ იკარგება. დახმარი მასწავლებლად წინარში ლიბეთ ბანკში მოლარია არავინ არ აქვს მარშრუტი არ აქვს ვინმეს თუ გავყვებით ვინმეს ხოლმე გავყვებით სალი მოდით ლაფი და დალევა მაგის არ შეიძლება საქონლის დაკარგვის პრობლემები ძალიან დიდია გადავიდნენ იქით არ გადმოუშვი არ უშვებენ თვითონ მათი მესაზღვრეები მათ გრაჯდანესაც არა აქვს საზღვარზე მოსვლის უფლება. რამდენჯერმე გავედით საზღვარზე, ჩემი თვალით ვნახე, როგორ გააბრუნეს იმათმა მესაზღვრეებმა ჩემი საქონელი იქით. ერისიმედის ტერიტორიული ორგანოს მთავარი სპეციალისტი ჯომერ სურმანიძე ამბობს, რომ მალე ყველა ოჯახი შეძლებს საკუთრების დაკანონებას. მისი განცხადებით წელს სოფლის ინფრასტრუქტურას მოეწყობა. შიდა გზები გაკეთებულია. წელს აი წყლები გაკეთებულია, სოფელში დაიქსელა, გამოვიდა წყლები. წელს უკვე პროგრამაში არის აგრეთი 10 წელი 20 წელი დაიწყებენ, მთლიანი სოფელი, მთელი ქუჩები უკვე გაწყლიანდნენ. ადგილობრივები ხელისუფლებას დროულად ახმარებას, უპირველესად კი საკუთრების დაკანონებას და სოფელში მუნიციპალური ტრანსპორტის დანიშნვას ხოლმე.